ბრიტანულ-ქართული აკადემიის მიზანია მოსწავლეებს თანამედროვე საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი განათლება მისცეს. სწორედ ამიტომ ჩვენი სასწავლო პროგრამა მსოფლიოში ყველაზე ფართოდ აღიარებული ორი საერთაშორისო პროგრამის სინთეზს წარმოადგენს. კემბრიჯის საერთაშორისო სასწავლო პროგრამას 160-ზე მეტი ქვეყნის 10,000-მდე სკოლა იყენებს. ხოლო საერთაშორისო ბაკალავრიატის იგივე IB პროგრამას 150-ზე მეტი ქვეყნის 8,000-მდე სკოლა ირჩევს. აი რა გზას გადის ჩვენი მოსწავლე 0-დან მე-12 კლასის ჩათვლით. დაწყებით საფეხურზე 0-დან მე-5 კლასამდე ჩვენი პროგრამა საუკეთესო საერთაშორისო სტანდარტებს ეფუძნება და აერთიანებს კემბრიჯის დაწყებითი საფეხურის კურიკულუმს, დაწყებით საერთაშორისო კურიკულუმსა და ქართულ ეროვნულ სასწავლო გეგმას. საგნები ქართულად და ინგლისურად ისწავლება. დაწყებითი საერთაშორისო პროგრამის კურიკულუმი IPC ბავშვებს ასწავლის, როგორ უკავშირდება სხვადასხვა დისციპლინა ერთმანეთს. სწორედ ამ საფეხურზე ერყრება საფუძველი იმ უნარებს, რომლებიც მათ მთელი ცხოვრების განმავლობაში გამოადგებათ. საბაზო საფეხურზე მე-6 მე-8 კლასებში განსაკუთრებული აქცენტი კეთდება ინგლისური ენის სწავლებაზე, რათა მოსწავლეებმა თავისუფლად შეძლონ ინგლისურად კომუნიკაცია და სასწავლო მასალების გაცნობა. მათემატიკა, ინგლისური ენა, სოციალური, საბუნებისმეტყველო და კომპიუტერული მეცნიერებები Cambridge Lower Secondary-ის პროგრამის მიხედვით ისწავლება. ქართული ენა და ლიტერატურა და საქართველოს ისტორია კი ქართული პროგრამის მიხედვით. მე-9 მე-10 კლასების პროგრამა Cambridge Upper Secondary-ს მიყვება და ქართული ენის და საქართველოს ისტორიის გარდა ყველა საგანი ინგლისურად ისწავლება. სავალდებულო საგნების გარდა მოსწავლეებს მათთვის საინტერესო საგნების არჩევის შესაძლებლობაც აქვთ. ორწლიანი პროგრამის ბოლოს მოსწავლეებს შესაძლებლობა აქვთ კემბრიჯის IGCSE გარე გამოცდებზე გავიდნენ და საშუალო განათლების საერთაშორისო სერტიფიკატი მოიპოვონ. ამ გამოცდებზე მიღებული მაღალი შედეგები სასურველ უნივერსიტეტებში მოხვედრისა და დაფინანსების მოპოვების შანსებს ზრდის. მე-11 და მე-12 კლასებში, ანუ დამამთავრებელ საფეხურზე, სწავლება საერთაშორისო ბაკალავრიატის სადიპლომო პროგრამის მიხედვით მიმდინარეობს. პროგრამა 6 საგნობრივ ჯგუფსა და 3 დამატებით საგანმანათლებლო კომპონენტს მოიცავს, რომლებიც ავითარებს კრიტიკულ აზროვნებას, დამოუკიდებლობასა და სოციალურ უნარებს. პროგრამის დასრულების შემდეგ მოსწავლე IB საერთაშორისო დიპლომს იღებს, რომელიც აღიარებულია როგორც საქართველოს, ასევე 100-ზე მეტი ქვეყნის 5000-ზე მეტ უნივერსიტეტში. საერთაშორისო პროგრამების ასეთი კომბინაცია ჩვენს კურსდამთავრებულებს 21 საუკუნის გამოწვევებისათვის ამზადებს და გზას უხსნის მსოფლიოს საუკეთესო უნივერსიტეტებისაკენ.